დიახ, როგორც აღნიშნეთ, გუშინ მოხდა უკვე მეორე ნაწილის მერობის კანდიდატების წარდგენა. მანამდე წარმოადგენთ ქუთაისის, ზუგდიდის, თელავის, რუსთავის და ბევრი სხვა ქალაქის მერობის კანდიდატები. ასევე იცით, რომ 300-მდე სამაჟორიტარო ოლქში მოხდა შეჯერება სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს შორის მაჟორიტარ კანდიდატების ირგვლივ, რაც მე ვფიქრობ, რომ ასევე მნიშვნელოვანი გზავნილია ჩვენი მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ ახლა ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის უმთავრესი დაკვეთა, ჩემი აზრით, არის მაქსიმალური კოორდინაცია ოპოზიციურ ფლანგზე იმისთვის, რომ ჩამოიწიოს ქართულმა ოცნებამ 53%-ს ქვემოთ და რა თქმა უნდა ჩვენი უმთავრესი ელექტორალური სტრატეგიაც და ამოცანაც არის სწორედ ეს, რომ ოცნებამ ვერ აიღოს 53%, რომ მას შემდეგ მოუწიოს იმ ვალდებულების განხორციელება, რაც აიღო შარლ მიშელის დოკუმენტის ფარგლებში. ახლა ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ რეალურად მათი ამ დოკუმენტიდან გასვლის მცდელობა და სულ ვამბობ ხოლმე, რომ გადაგავიმეორებ, რომ ცალმხრივი ანულირება პოლიტიკური ვალდებულების ნონსენსია, იმიტომ რომ ეს იყო პოლიტიკური ვალდებულება და ეს პოლიტიკური ვალდებულება, რა თქმა უნდა, რჩება დღის წესრიგში, თუმცა მათი მხრიდან ამის მცდელობა უკავშირდებოდა იმას, რომ მათ ძალიან კარგად იციან, მათ შორის საკუთარი კვლევების მიხედვითაც, ახლა დღესაც გასაჯაროვდა მაგალითად ნახე მე რაღაც კვლევა, რომელიც ქართულმა ოცნებამ. კი, მაგრამ ამ კვლევის მიხედვით, რაც გასაჯაროვდა, ქართული ოცნება იგებს არამხოლოდ ზოგადად პარტიის შემთხვევაში, არამედ კანდიდატებზეც, მერობის კანდიდატებზე. პირველ ტურში ვერ იგებს და ეს ძალიან კარგად იციან და მე მგონი არავის გვეპარება ეჭვი იმასში, რომ ქართული ოცნება საკუთარ პარტიულ კვლევებს ბუნებრივია ისეთი ციფრებით აქვეყნებს, რომლის გამოქვეყნებაც მას აწყობს, ხო? სინამდვილეში ყველამ კარგად ვიცით, რომ მათი მხრიდან ამ დოკუმენტიდან გასვლის მცდელობა, რაც ნონსენსია კიდევ ერთხელ, მაგრამ უკავშირდებოდა იმათ, რომ ისინი ვერ იღებენ ამ 53%, შესაბამისად მათ უწევთ ვადამდელი არჩევნების ჩატარება და რა თქმა უნდა ოპოზიციის უმთავრესი სტრატეგია იქნება ეს რეგიონებში, იქნება ეს თბილისში, იქნება ეს სამაჟორიტარო ოლქების ინდივიდუალური კანდიდატების ამოცანა, იქნება ეს მერობის კანდიდატების ამოცანა, თუ თითეული ჩვენთაგანის, რომელიც შეიძლება მაინც და მაინც კანდიდატი არ იყოს, მაგრამ რა თქმა უნდა ჩართული ვიქნებით და ვართ ამ კამპანიაში, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა ინსტრუმენტი არის ბუნებრივია ამ ბრძოლაში, იქნება ეს საერთაშორისო პარტნიორებთან მუშაობა, ეუთოდირის მისიასთან მუშაობა, რომელიც უპრეცედენტოდ დიდი იქნება, იმიტომ რომ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე საერთოდ არ აგზავნის ხოლმე ეუთოდირი წარმომადგენლობას და თუ აგზავნის, ეს არის ხოლმე რამდენიმე ათეული, 20-30, იმედის თუ რისი თქმის საშუალებას გაძლევთ, აი რაზეც ახლა საუბრობთ, ინა რომ ეს არჩევნები იქნება ისეთი არჩევნები, სადაც მინიმალურად შემცირდება, თუნდაც ახლა ეუთოდირი რომ ახსენე და მათი დამკვირვებლები მინიმალურად შემცირდება, ცირდება გაყალბების საშუალება ამის იმედს გაძლევთ. დიახ, რა თქმა უნდა, ამაზე უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ორი რაღაც ისე შინია, ხო, ივანიშვილს, ეს არის პროტესტის ქუჩაში და ეს არის საერთაშორისო სანქციების და საერთაშორისო აუცილებლად იქნება იმ შემთხვევაში, თუ ბიძინა ივანიშვილი მოპარავს ქართულ ხალხს მორიგჯერზე არჩევანს. ამაში დარწმუნებულია აბსოლუტურად ყველა და მათ შორის ივანიშვილი და ქართული ოცნების წარმომადგენლები, ეს ძალიან კარგად იციან. და რომ და ეს საერთაშორისო ასპექტი შესაბამისად არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაიკო, იმიტომ რომ არ აქვს იმის ილუზია, რომ კობახიძის განცხადებიდან გამომდინარე ქართულმა ოცნებამ მოიხსნა ის ვალდებულება, რომელიც მათ ჰქონდათ, რომ ჩაეტარებინათ ვადამდელი არჩევნები 53%-ს ქვემოთ დარჩენის შემთხვევაში და როდესაც თქვენ ჩვენ სტრატეგიაზე, ჩვენ გეგმებზე, ჩვენ ელექტორალურ, ასე ვთქვათ, კონფიგურაციაზე გვესაუბრები, რა თქმა უნდა, უმთავრესი ამოცანა არის ეს. ხა ჩვენი სხვადასხვა ლიდერები ამბობენ ხოლმე და მეც აბსოლუტურად ვიზიარებ ამას, რომ რა თქმა უნდა, ჩემი როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი ამომრჩეველი დავარწმუნო იმაში, რომ შემოხაზოს ხუთიანი და აირჩიოს სხვადასხვა კანდიდატები, რომლებიც წარმოადგენენ საქართველოს მასშტაბით, რომლებიც კონკრეტულად ჩემს პარტიას წარმოადგენენ, მაგრამ უმთავრესი მიზანი, რომელმაც უნდა გაგვაერთიანოს, უნდა იყოს ის, რომ ადამიანებმა გააკეთონ ოპოზიციური არჩევანი, ადამიანებმა გააკეთონ არჩევანი დასავლურ ოპოზიციასა და რუსულ ოცნებას შორის. რუსულ ოცნებას შორის, რომელიც საერთაშორისო იზოლაციაშია, რომელსაც საქართველოში ყოფილი ელჩები და ძალიან გავლენიანი ანალიტიკოსები ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე ამბობენ, რომ დიახ, ეს რეჟიმი მიექანება რუსეთისკენ, რომაც საფრთხის წინაშე დააყენა საქართველოს ევროინტეგრაცია, რომ აქედან ერთადერთი გამოსავალი შესაძლებელია, რომ იყოს სანქციები და რა თქმა უნდა, ეს სანქციები არ აცდებათ და ძალიან
რეალურია ეს უკვე მართლაც ძალიან რეალური გახდა ახლა მესმის რომ შეიძლება ზოგიერთმა ჩვენმა მაყურებელმა თქვას ახლა ამდენი ხანია ოპოზიცია საუბრობს სანქციებზე მათ შორის ზოგი ანალიტიკოსი ნაწილობრივ ერთად და ასე შემდეგ. ახლა მეტნაკლებად ცნობილია ყველა სტრატეგია, ხო? ვინ სად რა კან ვინ კანდიდატს ასახელებს საღამოს ლელო საქართველოსაც წარმოადგენს მერობის კანდიდატებს. ფიქრობთ თუ არა, აი ძალიან მოკლედ მიპასუხეთ. ფიქრობთ თუ არა, რომ დღეს უკვე თქვენი ზოგადად ოპოზიციური პარტიების სტრატეგია არის სწორი? უკვე ხომ ვიცით და ცნობილია ვინ რა გზით მიდიხართ და ეს სტრატეგია არის თუ არა გამარჯვებისთვის, არ ვიცი, მთავარი და მოახერხებ თუ არა აი ამ სტრატეგიით გამარჯვებას უპირველესად. მე ყოველთვის ვიძახდი ხოლმე, რომ მაინც და მაინც ერთიანი ბლოკი შექმნა არ არის ამოსავალი წერტილი. მთავარი იყო კოორდინაცია და პრინციპში ეს კოორდინაცია შედგა. ეხლა რა თქმა უნდა, მე ვისურვებდი, რომ რა შეიძლება მეც პარტიას დაეჭირა მხარი ამ საერთო ოპოზიციური კანდიდატებისთვის, თუმცა ეს ინდივიდუალური პარტიის პრეროგატივაა, ხო, როგორ გავა არჩევნებზე. რაც მთავარია, ოპოზიციაში შედგა კოორდინაცია და მე რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს კოორდინაცია გახდება განმსაზღვრელი ოპოზიციის გამარჯვების და საქართველოს მოქალაქეები გააკეთებენ სწორ არჩევანს რუსულ ოცნებასა და პროდასალურ ოპოზიციას შორის. ღარიბაშვილი რო უკრაინაში ჩავიდა, სადაც ქართული ოცნების არც ერთი უმაღლესი თანამდებობის პირი არ ჩასულა მრავალი წელია, ეს ხომ მეტყოლებს იმაზე, რომ მართლა საერთაშორისო იზოლაციაში არიან და უბრალოდ სხვა გამოსავალი არ აქვთ, მათ შორის ბალტიის ქვეყნებმა, როდესაც გაუუქმეს ღარიბაშვილის ვიზიტი და ძალიან ნათლად გამოჩნდა, რომ საერთაშორისო იზოლაციისკენ მიექანება ივანიშვილის რეჟიმი, მათ მოუწიათ ამ ვიზიტის განხორციელება და ხა რა თქმა უნდა ზელენსკი უარს არ ეტყოდა ღარიბაშვილს, იმიტომ რომ ის მართლა სახელმწიფოებრივად უდგება საქართველოსთან დაწყვილების საკითხს, მათ შორის ნატოში ინტეგრაციის თვალსაზრისით, მათ შორის ამერიკის შეერთებულთან და ევროკავშირთან პოზიციონირების თვალსაზრისით, მათ შორის დეოკუპაციის თვალსაზრისით, ხო და ამას არაკეთებენ წლების მანძილზე ქართული ოცნების რეჟიმის წარმომადგენლები რუსეთთან მაამებლური პოლიტიკიდან გამომდინარე და ახლა ამის გაკეთებაც მოუწიათ, იმდენად აღარავინ ხელს არ ართმევს ბატონ ღარიბაშვილს. აი ეს არის მათი რეალობა და რა თქმა უნდა სწორად უნდა განსვაჯოთ, სწორად უნდა დავინახოთ, პანდემიაც სწორ ჭრილში უნდა დავინახოთ, ყველაზე მაღალი სიკვდილიანობის მაჩვენებელი რომ არის მთელს მსოფლიოში 1 მილიონ მოსახლეზე, საქართველოში სწორედ ბოლო ერთი კვირის მონაცემებით, ხო? ეს ვისი პასუხი? მადლობა თინა. ღარიბაშვილის პასუხისმგებლობა. ნახოთ ამ ყველაფერს გვაჩვენებს. მადლობა. მრავალ ასეულ ათას ლარს ხარჯავთ ბიუჯეტიდან იმისთვის, რომ ადამიანების შეკრიბოს ნაცვლად იმისა, რომ ჟანგბადის აპარატებს ყიდულობდნენ, ვაქცინაციის კამპანიას აწარმოებდნენ და ადამიანების სიცოცხლეს. მადლობა. ამ ყველაფრის შედეგებს ჩვენ ნახავთ უკვე 2 ოქტომბერს. მადლობა.